მოგესალმებით მეგობრებო, ვნახოთ მამაკაცი. რამდენად ენატრებით, რა უნდა. ეს რა არის, იცით, დიდი ხანი ან გყავთ შვილები, ან მას ყავს შვილები. თქვენი ბედნიერება ერთად ენატრება, ესე იგი მონატრებაზე ვამბობთ ხო ჩვენ. შეიძლება დიდი ხანი ცხოვრობდით ერთად, ზოგი ბავშვობიდან იცნობდით ერთმანეთს, არ გამოვრიცხავ, ან ერთი საერთო შვილობილი საქმე გქონდათ, იყო კარგი მეგობარი, არის კარგი მეგობარიც მიხვდით ხო? არის. კი, რა, ნამდვილად ნახეთ, რაღაცა პატარა-პატარა განხეთქილება მოხდა სხვების ჩარევით, რა თქმა უნდა, აი თქვენ ამოხვედით და ან როგორ არის, თქვენი გზები გაიყო, რაღაცამ გაიძულათ, ორივე გაიძულათ რაღაცამ. ძალიან არ გინდოდათ დაშორება, მაგრამ შეიძლება შორს წავიდა. არ გამოვრიცხავ, შეიძლება თავის ნათესავებთან წავიდა, თავის ხო, ოჯახის წევრებთან წავიდა, მაგრამ ნახეთ, უყურეთ, აი სულ თქვენთან უნდა. შეიძლება თქვენთან არის, მაგრამ მაინც ესე ენატრებით, ესეც ხდება ხოლმე. ანუ მისი ბედნიერება ხართ, მისი იხსენებს რას, იცით, აი როგორ ტკბილი ცხოვრება გქონდათ, ან უნდა კიდე აი ისეთი სიტუაცია გქონდეთ. ნახეთ, რა კარგი სიტუაციები ამოდის. ესე იგი, რას გააკეთებს, აბა, რას გააკეთებს, აბა? ნუ ეს კამათობს, იცით, ხო გითხარით, თქვენი იდილია დაარღვია მესამე პირებმა, ნუ ვირთხებმა თქვენი ბედნიერება, ანუ სხვა რაღაცა შესთავაზეთ, ისეთი მოტყუებით, ისეთი საქმე გააკეთებინეს, რომელმაც არ გააღო კარები მის ცხოვრებაში, დატოვა მარტო მონატრებებში და ეხლა ფიქრობს, რატომ მოხდა ესე, რომ უნდა რომ გამოვიდეს მდგომარეობიდან, დაგიკავშირდეთ. იცით რა არის, ერთ სახლში უნდა ცხოვრება, ერთ ჭერს ქვეშ უნდა ცხოვრება, მოდის ახალი ამბებით, მოდის ახალი ამბებით. ძალიან, ძალიან ენატრებით. აი რომ რა ვიცი რა, ნახეთ, თვითონ ამოვიდა გულთან და წერილთან და სახლთან, უყურეთ. უყურეთ. უნდა რომ მისი ეს იყოს, ესე იგი, თქვენი მხარი იყოს, თქვენი მთა, გორა იყოს, მიხვდით, ხო? აი ეს უნდა, ვაუ, ვაუ, ვაუ. ენატრებით, როგორც ინტიმური, სექსუალური კავშირი უნდა, ენატრებით, როგორც ქალი, რომ გაგაბედნიეროთ, აი ეს უნდა, აი ეს ენატრება, მიხვდით, ხო? ნუ ძალიან ბედნიერება ამოვიდა, ნუ ვარსკვლავების სურვილის ასრულება იქნება, შეხვედრა იქნება, ჟღურტული იქნება. აი ეს რაც ესე იგი ეხლა აქ სხვანაირად გეტყვით, ჩადგნენ თქვენ შორის, ხო? თქვენ შორის ჩადგნენ და ეს თქვენი მიზნები, ესე იგი აფეთქეს, ხო? დაშორება მოხდა, ვისთანაც ეს გაქვთ და წინააღმდეგობები გქონდათ, ხო? ეს ყველაფერი ჩაივლის, ნამდვილად ჩაივლის. არის წინსვლა, არის ფინანსური მხარე, გაუმჯობესება, ისევ თვითონ ამოდის, შეიძლება ხელის თხოვნა, ან თავიდან მოაწეროთ ხელი. კი, აი რაღაცა ჯვარი უნდა ეტარებინა, ეს მისი გამოცდა იყო, მიხვდით, ხო? აი რამდენად ენატრებით, ჩემო მეგობრებო, გისურვებთ წარმატებებს. თქვენთან იყო ნინია.